ისევ სანდროს დაუთმობ სიტყვას, სანდრო რა ახალ ამბებს ვიღებთ? დიახ, ბოლო ცნობები, რომელიც ვრცელდება უკრაინიდან, ის არის, რომ რუსული ჯარები უკვე ძალიან ახლოს არიან კიევის მისადგომებთან. მერი ავრცელებს ინფორმაციას ამის შესახებ კიევის და ამბობს, რომ პრაქტიკულად კიევს ელის ძალიან რთული ღამე დღეს. და შესაბამისად ისინი ელოდებიან თავდასხმას ყოველ წუთში. კიევის მერი ამბობს იმასაც, რომ მოუწოდებს მოქალაქეებს, რომ დარჩნენ თავშესაფრებში და პრაქტიკულად ისინი ჩვენ შეგვიძლია ახლა გადავინაცვლოთ ბრიფინგზე, რომელიც იმართება დეპარტამენტში. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ განცხადებას, რომელიც კეთდება ვაშინგტონში ამ წუთებში. My apologies for the delay. We actually intended to start early today. We are now starting late. Ოდიში დაგვიანებისთვის ვაპირებდით, რომ უფრო ადრე გაგვეკეთებინა განცხადება. მინდა შემდეგი განცხადებით დავიწყო. ამერიკელი ხალხი გვერდით უდგას უკრაინელებს, რადგან ისინი არიან მსხვერპლი წინასწარ დადგმული სამხედრო თავდასხმისა რუსეთის მხრიდან. ეს არის საშინელი თავდასხმა, რომელიც საფრთხეს უქმნის მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს. ჩვენ გავაგრძელებთ უკრაინული სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას. ეს არის სახიფათო მომენტი ევროპისათვის და ყველა იმ ადამიანისათვის მსოფლიოს მასშტაბით, რომლებიც ყველაზე მეტად აფასებენ თავისუფლებას. პუტინმა საფრთხე შეუქმნა გლობალურ უსაფრთხოებას და სტაბილურობას, მაგრამ პუტინმა ვერ მიაღწია ყველა მიზანს. ვერ გატეხა უკრაინელი ხალხის შეუპოვრობა. ჩვენ ვაქებთ უკრაინელებს თავიანთი გამბედაობისათვის, იმ პასუხისათვის, რომელიც მათ გასცეს აგრესორ კრემლს. ჩვენ ვნახეთ, რომ უკრაინელმა ჯარისკაცებმა მოახდინეს ენით აღუწერელი სიმამაცის ჩვენება, როცა საქმე მიდგა მათი ტერიტორიების დაცვაზე. კრემლი აგრძელებს დეზინფორმაციის და პროპაგანდის გამოყენებას, ცდილობს რეალობა განსხვავებულად წარმოაჩინოს. მოსკოვი იყენებს ტყუილებს იმისათვის, რომ დაასუსტოს უკრაინის სამხედრო ძალები და უკრაინელი ხალხი. ჩვენ ასევე ველოდებით დამატებით ანგარიშებს და ინფორმაციას იმასთან და ვიღებთ ინფორმაციას იმასთან აკავშირებით, რომ რუსეთი ემუქრება ოჯახის წევრების დახოცვით უკრაინელებს, თუ კი ისინი არ დანებდებიან. ეს ტაქტიკა არის მიუღებელი, ეს არ არის პირველი პრეცედენტი, როდესაც ერთი ქვეყანა თავს ესხმის მეორეს. მოსკოვის მიერ უკრაინაზე თავდასხმა არის ერთგვარი სისტემის ქცევის ნაწილი. 2008 წელს ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი თავს დაესხა საქართველოს, აგრძელებს საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებას. ასევე მოლდოვას უქმნის საფრთხეს, ხვალ ამერიკის შეერთებული შტატები გამოაცხადებს მხარდაჭერას უკრაინის მიმართ. ფაქტია, რომ რუსეთმა დაარღვია საერთაშორისო სამართალი და უკრაინის ტერიტორიული სუვერენიტეტი. ყირიმი არის უკრაინის ნაწილი, ამერიკის შეერთებული შტატები მყარად დგას ამ პოზიციაზე. უკრაინამ საკუთარი დემოკრატიული რეფორმების გზაზე აჩვენა შეუპოვრობა. ისინი იცავენ მთავარ ადამიანურ ღირებულებებს და გვიჩვენებენ, რომ არ აპირებენ დროში უკან დაბრუნებას. ჩვენ ვხედავთ, რომ ბევრი რუსი არ ეთანხმება პუტინის აგრესიულ პოლიტიკას. არიან რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც მშვიდობიანად აპროტესტებენ ამ ყველაფერს რუსეთის არაერთ ქალაქში. ისინი უარს ამბობენ პუტინის აგრესიულ პოლიტიკაზე უკრაინის წინააღმდეგ. ჩვენ პატივს ვცემთ მათ სიმამაცეს, პატივს ვცემთ მათ პოზიციას. ისინი არიან გარეთ ქუჩაში, რათა გააპროტესტონ პუტინის მიერ წამოწყებული უსამართლო ომი. ჩვენ ვხედავთ, რომ რუსი ჟურნალისტებიც გმობენ პუტინის გადაწყვეტილებას, რუსი დედები ეწინააღმდეგებიან მათი შვილების ჩართულობას ამ ომში. და ფაქტია, რომ ეს ადამიანები არსებობენ რუსეთში მიუხედავად კრემლის არსებული პოლიტიკისა.
his own people speaking truth and opposing views. ესეც პუტინის ხელწერას გავს, როდესაც ხალხი ეწინააღმდეგება მას, მის ხელისუფლებას, მის ძალაუფლებას, ის ცდილობს ხალხის დადუმებას. ჩვენ სრულ პასუხისმგებლობას ვაკისრებთ პუტინს ამ ომისათვის და არა რუს ხალხს. პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, რომ თუ პრეზიდენტი პუტინი გადაწყვეტს კონფლიქტის კიდევ უფრო გაღრმავებას, მაშინ სანქციები, რომელიც დაუწესდება რუსეთს, აუცილებლად შეასუსტებს რუსეთის ეკონომიკურ, სტრატეგიულ, პოლიტიკურ მდგომარეობას მთელი მსოფლიოს მასშტაბით. და დღეს მსოფლიო არის იმის მოწმე, რომ პუტინმა გააკეთა თავისი არჩევანი, მან უარი თქვა დიპლომატიაზე, აარჩია ომი და პრეზიდენტმა ბაიდენმა გამოაცხადა ჩვენი არჩევანი. ეს არ არის შედეგი, რომელიც ჩვენ გვსურდა. ამას კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს. ეს არის შედეგი, რომელიც გამოიწვია პუტინის ქმედებებმა. პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება რუსი ხალხის ნაცვლად. ეს არ არის რუსი ხალხის გადაწყვეტილება, ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო პუტინმა მათმაგივრად. შესაბამისად, ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ პუტინის მიერ საერთაშორისო სამართლის დარღვევა გამოიწვევს რუსეთის სტრატეგიულ მარცხს. This is the outcome you sought to prevent, right? This is the outcome that we sought to prevent. Can I ask you, ეს არის შედეგი, რომლის პრევენციასაც ვცდილობდით, დიახ. Kind of OBE, but you know there was this proposal, the Chinese and the Chinese proposal, the Russians seem to have picked up on at least for an hour or so about talks between Russia and Ukraine happening in Minsk. I know the secretary ჩინეთისგან წამოვიდა შეთავაზება, რომ რუსეთი და უკრაინა ჩართულიყვნენ მოლაპარაკებებში ყირიმის გარშემო. რას ფიქრობთ? Efficacy of such a ამგვარი Well, Matt, you've heard us dialogis say before that over the course of several weeks leading up to the events that we've seen recently in Ukraine. ამდენიმე კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა მზადება იმ მოვლენებისთვის, რომელსაც დღესდღეობით ვხედავთ უკრაინაში. მოსკოვი დაადგა არადიპლომატიურ გზას, სანამ დაიწყებდა უშუალოდ სამხედრო თავდასხმას და დღეს ვხედავთ, რომ მოსკოვს სურს მიმართოს დიპლომატიას მაშინ, როდესაც იყენებს ტანკებს, იყენებს იარაღს, იყენებს სარაკეტო თავდასხმებს უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ. ეს არ არის რეალური დიპლომატია. ჩვენ და ჩვენი მოკავშირეები მოუწოდებთ პუტინს რეალური დიპლომატიური დიალოგისკენ პირველი დღიდან. პრეზიდენტი ზელენსკი ცდილობს ხმა მიაწვდინოს პუტინს, მაგრამ მან მხოლოდ დუმილით და სარაკეტო თავდასხმებით უპასუხა ამ ცდელობებს. პუტინმა შესანიშნავად იცის, რაც უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ გამოსწორდეს სიტუაცია, მან დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს სამხედრო თავდასხმა და გვაჩვენოს მთელ მსოფლიოს, რომ რუსეთი მზად არის დეესკალაციისათვის. ჩვენ ჯერჯერობით არ გვინახავს არც ერთი ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინი არის მზად შექმნას ისეთი მდგომარეობა, სადაც დიპლომატიურ მოლაპარაკებებს აქვს შესაძლებლობა გამოასწორონ არსებული სიტუაცია. You know, if the same talks without some kind of significant change from the Russians, you don't think talks anywhere. This is a question თქვენი აზრით, რამდენად სასარგებლო იქნება მოლაპარაკებები, თუ კი არ შეიძლება რუსეთის პოზიცია? ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიპლომატია არსებულ სიტუაციაში არ არის ყველაზე მძლავრი მექანიზმი. ფინეთი და შვედეთი ბრიუსელში ჩატარებულ შეხვედრაზე იქნენ მოწვეულნი, როგორც ვიცით. Issued a warning, you know, saying that if they were to join NATO, and I know that there isn't any და რუსეთმა გააკეთა გაფრთხილება, რომ თუ ეს ქვეყნები შეუერთდებიან ნატოს, ეს გამოიწვევს შემდგომ სამხედრო დაძაბულობას. I'm not going to ask you whether the US would encourage or support Finland or
Sweden to join. და მე მაინტერესებს ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია უჭერს თუ არა თქვენი ქვეყანა მხარს შვედეთისა და ფინეთის შეერთებას ნატოში. Do Finland and Sweden currently, as they are now, meet? ფინეთი და შვედეთი აკმაყოფილებს თუ არა შესაბამის სტანდარტებს იმისთვის, რომ გახდნენ ნატოს წევრი. ეს არის ნატოსთვის განსახილველი საკითხი. We have made the point before that Ukraine is a valued partner of the United States. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ უკრაინა არის მნიშვნელოვანი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატებისათვის. მაგრამ ეს პრობლემა, კონფლიქტი, რასაც დღესდღეობით ვხედავთ, არის გაცილებით უფრო დიდი თავისი მნიშვნელობით, ვიდრე მხოლოდ დაპირისპირება ორ ქვეყანას შორის. ეს უპირისპირდება საერთაშორისო სამართლის პრინციპებს, გლობალურ მშვიდობას, იმ პრინციპებს, რომლებმაც შეინარჩუნეს სტაბილურობა, უსაფრთხოება და კეთილდღეობა მთელი ევროპის მასშტაბით. სწორედ ამას ემუქრება დღეს პუტინი. რა თქმა უნდა, უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასთან ერთად პუტინი რეალურად ემუქრება მსოფლიო წესრიგს. და ეს არის ერთგვარი ფუნდამენტი შვიდობისა. ფუნდამენტი, რომლის მიხედვითაც ყველა ქვეყანას უნდა ჰქონდეს საკუთარი თავისუფლება, რათა განსაზღვროს საკუთარი მომავალი, აარჩიოს თავისი მისწრაფებები, მოკავშირეები და სწორედ ამის წინააღმდეგ მიდის პუტინი, იმით, რომ თავს ესხმის უკრაინას. და იმის მიხედვით, რაც ამჟამად ხდება, პუტინი აშკარად ცდილობს უკრაინის მიღმაც გაავრცელოს ეს კონფლიქტები. Ukraine has made it very clear that it wants to, the current government of Ukraine has made it very clear that it wants to join NATO and NATO has უკრაინის მთავრობამ არაერთხელ განაცხადა, რომ მას სულ შეუერთდეს ნატოს. I know you're not going to want to answer a hypothetical, but if you're going to say no, that I mean, do Finland and Sweden meet the criteria for NATO membership? გასაგებია, რომ არ მიიღეთ ნატოში უკრაინა იმის გამო, რომ ის არ აკმაყოფილებს კონკრეტულ კრიტერიუმებს. ფინეთისა და შვედეთის შემთხვევაში აკმაყოფილებენ თუ არა ეს ქვეყნები შესაბამის სტანდარტებს, რათა ისინი გახდნენ ნატოს წევრი. მინდა სამ საკითხზე გავამახვილო ყურადღება. ფინეთზე და შვედეთზე არის დამოკიდებული, რომ თავად განსაზღვრონ, რამდენად სურთ შეუერთდნენ ნატოს ან ნებისმიერ სხვა ალიანსს. ჩვენი მტკიცე პოზიცია ნატოს მტკიცე პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ნატოს კარები არის ღია ყველა იმ ქვეყნისათვის, რომელიც აკმაყოფილებს შესაბამის კრიტერიუმებს, რომელსაც სურს ნატოს წევრად იქცეს. გასაგებია ნატოს ერთიანი პოზიცია. მე მაინტერესებს უშუალოდ ამერიკის შეერთებული შტატები დაუჭერს თუ არა ამ ორი ქვეყნის ნატოში გაწევრიანებას მხარს. ჩემი პასუხი იყო ის, რომ არც შვედეთს და არც ფინეთს არ განუცხადებია ღიად, რომ მათ სურთ იქცნენ ნატოს წევრებად. Putin and Foreign Minister Sergei Lavrov today. The president said obviously it was under consideration yesterday. There are reports that ევროკავშირმა დაუწესა შესაბამისი სანქციები რუსეთს. Can you tell us if that is the case? As you heard from the president yesterday, all options are on the table. All დიახ, ჩვენ განვიხილავთ ყველა სავარაუდო ვარიანტს. We are looking closely at additional options that apply დამატებითი pressure. ვარიანტები მოვიკვლიოთ იმისათვის, რომ გავზარდოთ ზეწოლა რუსეთის ფედერაციაზე, პრეზიდენტ პუტინზე უშუალოდ. ყველა დამატებითი ზომა უნდა იქნას კოორდინირებული ჩვენს ევროპელ მოკავშირეებთან, ავსტრალიასთან, ახალ ზელანდიასთან და ბევრ სხვა ქვეყანასთან, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ. როგორც უკვე განვაცხადეთ გუშინ, ჩვენ შევიმუშავეთ სანქციების ისეთი პაკეტი, რომელიც არის უპრეცედენტო, თავისი სიმძიმით, თავისი რადიკალურობით, შესაბამისად ეს არის ერთგვარი რეაქცია, რეაგირება რუსეთის მიერ გამოჩენილ სამხედრო აგრესიაზე უკრაინის მიმართ.
So any additional measures რაც შეეხება დამატებით ზომებს, we announced yesterday that now all 10 of Russia's largest bank დამატებით ზომას წარმოადგენს ის, რომ კიდევ 10 რუსული ბანკის აქტივები გაიყინა ჩვენ ვაკონტროლებთ ექსპორტს imposed yesterday now block the import of some 50% და დავბლოკეთ 50% სტრატეგიული საქონლის იმპორტისა, რომელიც მოსკოვს დასჭირდება საკუთარი სტრატეგიული ამბიციებისათვის, საკუთარი სტრატეგიული პოზიციების განსამტკიცებლად. შესაბამისად, რუსეთს აღარ აქვს ცდომა ძალიან მნიშვნელოვან ფინანსებზე დასავლეთის მხრიდან are now sanctioned and subject to those attendant restrictions. Any additional measures ყველა დამატებითი ზომა იქნება შეთანხმებული ჩვენს მოკავშირეებთან და როგორც უკვე აღნიშნე, თუ პუტინი განაგრძობს ამ გზით სიარულს, სანქციები კიდევ უფრო გამკაცრდება. მაგრამ ჩვენ მიერ უკვე გადადგმული ნაბიჯები წარმოადგენს ყველაზე მკაც სანქციებს, უპრეცედენტოდ მკაც სანქციებს, რომელიც შეადგინა ამერიკის შეერთებულ შტატებმა თავის დასავლელ მოკავშირეებთან ერთად. Foreign Policy magazine first reported this about locally employed staff working in Ukraine and how they're seeking US help. ამდენად ვიცი, უკრაინელი დევნილები ცდილობენ თავშესაფარი მოიპოვონ ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაქვთ თუ არა ინფორმაცია ამის შესახებ, რამდენი ადამიანი ცდილობს კონკრეტულად თავშესაფრის პოვნას, გაქვთ თუ არა კომუნიკაცია ამ ადამიანებთან. სამდივნო და სხვა განყოფილება ჯგუფები მუდმივად ცდილობენ კომუნიკაციის შენარჩუნებას კონფლიქტის ტერიტორიაზე მყოფ ადამიანებთან, რომლებსაც სჭირდება ჩვენი დახმარება. ჩვენი თანამშრომლები იმყოფებიან, ასე ვთქვათ, წინა ხაზზე. და სწორედ ეს ადამიანები არიან ისინი, ვინც რეალურად ახორციელებს ჩვენს ფუნქციას ადგილზე. ჩვენ თავს ვადევნებთ რუსეთის თავდასხმას კიევზე, განვიხილავთ ყველა სამართლებრივ საშუალებას, მექანიზმს, რომელიც ჩვენს ხელთაა, რათა დავეხმაროთ ჩვენს თანამშრომლებს, რომელიც იმყოფებიან ამ ტერიტორიაზე. ჩვენ უკვე გადავდგით კონკრეტული ნაბიჯები, შევთავაზეთ ჩვენს თანამშრომლებს, რომლებიც უკრაინის ტერიტორიაზე იმყოფებიან, რომ მოახდინონ ევაკუაცია ტერიტორიიდან. თუ მათ არ აქვთ იმის საშუალება, რომ იმუშავონ, ან გრძნობენ, რომ ემუქრებათ გარკვეული საფრთხე, ჩვენ მათ გადავხდით შესაბამის ანაზღაურებას. მაშინვე, როგორც კი დაგვიკავშირდებიან, მოგვაწვდიან ხმას, ამიტომ ჩვენი რეაგირება იქნება მაქსიმალურად ეფექტური და ასევე ადგილობრივად დასაქმებულ თანამშრომლებსაც გავუწევთ ფინანსურ დახმარებას. შესაბამისად, ეს ინტერაქცია და კომუნიკაცია ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვინაიდან ჩვენი ოპერაციები უბრალოდ ვერ განხორციელდება ადგილობრივ ტერიტორიებზე დასაქმებული ჩვენი თანამშრომლების გარეშე. One quick question on that first. Okay. One thing that they asked for specifically in this letter was assistance relocating out of the country. The Biden administration has been talking about this potential assault. Bidenis ადმინისტრაცია საუბრობს. So why isn't there already ძალიან დიდი ხანია საუბრობს პოტენციურ თავდასხმაზე, რამდენიმე კვირა უკვე რაც ელისამ თავდასხმას, რომელიც რუსეთმა განახორციელა, თუ რეალურად იყო იმის საფრთხე, რომ რუსეთი თავს დასხმოდა უკრაინას. რატომ არ განახორციელა თქვენი თანამშრომლების ევაკუაცია უკრაინის ტერიტორიიდან? Been issuing public communications directed in the first instance at the American citizen community in Kyiv, those who otherwise would have traveled to Ukraine. Still მაქსიმალურად მივაწვდინოთ ხმა ამერიკელ მოქალაქეებს უკრაინაში, ასევე ვაფრთხილებთ ამერიკელებს, რომ არ იმოგზაურონ უკრაინის მიმართულებით.
provided guidance to და გვაქვს შესაბამისი სახელმძღვანელო who has come to us, რომელიც ეხმარება იმ თანამშრომლებს, ჩვენს იმ თანამშრომლებს, რომლებიც მოვიდნენ ჩვენთან, რათა გაგვეწია დახმარება. მე ვერ ვისაუბრებ კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე, დეტალებში, მაგრამ ჩვენ აუცილებლად დაუჭერთ ამ ადამიანებს მხარს ყველა შესაძლო გზით. I'm sorry? Locally employed staff would be specifically subject to Russian aggressions. I have not seen any indication არის that თუ არა they would be მიზეზი ვიფიქროთ რომ for their role. თქვენ თანამშრომლები რომლებიც მუშაობენ უკრაინის ტერიტორიებზე იქნებიან რუსული აგრესიის მსხვერპლი და სამიზნეები. არ გვაქვს არანაირი მიზეზი იმისათვის რომ ეს დასკვნა გამოვიტანოთ. But also an assault on the Ukrainian people. So we are deeply concerned მაგრამ about ჩვენ ძალიან შეშფოთებულნი ვართ იმ the Russian Federation. It's why we are seeking to მიმართულების გამო, რომელიც მიიღო რუსეთის თავდასხმამ უკრაინაზე. სწორედ ამიტომ ვცდილობთ ამ ომის მაქსიმალურად სწრაფად გაყინვას და დასრულებას. People who went to Lviv and were working in Lviv and who have since now been relocated basically to Poland and who would have gone and are now temporarily at least living in Poland. It was a core embassy team, Matt, that Americans or were there local staff? როგორც ვიცი, არაერთმა მოქალაქემ დატოვა უკრაინა, გადავიდა პოლონეთში. იყვნენ თუ არა მათ შორის ამერიკის მოქალაქეებიც. რამდენიც ინფორმაცია გვაქვს, არ ყოფილან. The assessments out there about how long it would take Russian forces to overrun Kyiv. რა დრო დასჭირდება თქვენი აზრით რუსულ ძალებს იმისათვის რომ მიაღწიონ კიევს? როგორც გუშინ პრეზიდენტმაც აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, სანქციების ეფექტს სჭირდება დრო. და რამდენად ასხამს ეს დრო რუსეთის წისქვილზე წყალს? უკვე რამდენიმე თვეა, რაც გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ვლადიმერ პუტინს ჰქონდა შესაბამისი განზრახვა, მოეხდინა საკუთარი სამხედრო ძალების მობილიზება უკრაინის ტერიტორიასთან და შემდგომ თავს დასხმოდა უკრაინას. ჩვენ ჩართულნი ვიყავით დახურულ კარს მიღმა დიპლომატიურ დიალოგებში, რათა დავრწმუნებულიყავით იმაში, რომ ჩვენი დიალოგები, ჩვენი მოკავშირეები ყოფილიყვნენ მაქსიმალურად საქმის კურსში, ქონოდათ წვდომა იმავე ინფორმაციაზე, რაზეც ჩვენ გქონდა წვდომა. რაც შეეხება სანქციებს, რომელიც აღნიშნეთ. ყველა სანქცია არის კოორდინირებული ჩვენს მოკავშირეებთან მსოფლიოს მასშტაბით. და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ზომები, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ იქნა წარდგენილი. ეს მოიცავს ევროკავშირსაც და სხვა ქვეყნებსაც. გასაგებია, რომ ბევრი ქვეყანა არის ჩართული, უბრალოდ ჩვენ ვსაუბრობთ გრძელვადიან პერსპექტივაზე. რაც რუსეთის სასარგებლოდ მოქმედებს რეალურად. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ რუსეთის ბაზარს, რუსეთის ეკონომიკას, რუბლის კურსი კატასტროფულად დაეცა, რამაც აჩვენა, რომ ამ სანქციებს, ამ ზომებს აქვს ძალიან დიდი გავლენა რეალურად. შესაბამისად, ეს ზომები შექმნილია იმისათვის, რომ დროთა განმავლობაში დაასუსტოს რუსეთი და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ მიერ შემოღებული ზომები, რომელიც ორშაბათიდან შემოვიდათ ფაქტობრივად, ორშაბათიდან დავიწყეთ დამსჯელი ზომების განხორციელება პრაქტიკაში, არის საკმაოდ ეფექტური. We are confident that the Russian Federation will be ჩვენ დარწმუნებულნი ვართ, რომ რუსეთის ფედერაცია იქნება სრულად იზოლირებული მსოფლიო არენაზე. ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მოკავშირეები მსოფლიოს მასშტაბით სწავლენ ამ აგრესიის წინააღმდეგ, ამ თავდასხმის წინააღმდეგ უკრაინის დამოუკიდებლობაზე
we have ეს every მოიცავს expectation that message will ინდოეთსაც. be loud and clear to the Russian Federation, unambiguous. ჩვენ მივიღეთ ჩვენი მოკავშირეებისგან დასტური, რომ ისინი არიან რუსული აგრესიის წინააღმდეგნი. დიახ. The blunder of President Putin, you might believe he was willing to go beyond Ukraine. Do you have reason to believe that that is the case? როდესაც თქვენ აღნიშნეთ, რომ პრეზიდენტ პუტინის განცხადების მოსმენისას დაგშათ იმის შთაბეჭდილება, რომ რუსეთი შეიძლება წავიდეს უფრო შორსაც. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას. თქვენ მოისმინეთ პრეზიდენტის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ ყველა ნატოს ტერიტორიის ყველა დუიმს დავიცავთ მაქსიმალურად. ეს არის ის შეტყობინება, რომელსაც ვაჟღერებთ და ამ შეტყობინების უკან დგას ყველა მოკავშირე ერთსულოვნად. თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის განცხადებას, სადაც უკრაინამ ოფიციალურმა კიევმა, რომელიც ახლა არის ომში, კიდევ ერთხელ მიიღო ოფიციალური ვაშინგტონის საკმაოდ მტკიცე მხარდაჭერა, პირდაპირ იქნა ნათქვამი, რომ ამერიკელი ხალხი დგას ახლა უკრაინელი ხალხის გვერდით, ეს იყო საშინელი თავდასხმა. და ხაზგასმით აღნიშნა, რომ გაგრძელდება უკრაინის მხარდაჭერა, ვინაიდან ვლადიმერ პუტინმა საფრთხე შეუქმნა გლობალურ უსაფრთხოებას, მაგრამ ვერ გატეხა უკრაინა. ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის მიერ იქნა ნახსენები საქართველოს რუსული ოკუპაციის კონტექსტში 2008 წელი, რუსული აგრესია და ის, რომ რუსული ოკუპაცია ეხლაც გრძელდება ჩვენს ქვეყანაში. მან ასევე დაანონსა, რომ ხვალ შეერთებული შტატები გამოაცხადებს დამატებით მხარდაჭერას უკრაინისადმი, თუმცა არ იქნა დაკონკრეტებული კონკრეტულად რა მხარდაჭერაზეა საუბარი. ასევე იქნა ხაზგასმით ნახსენები, რომ ყირიმი, რომელიც ახლა არის ანექსირებული, არის უკრაინის ტერიტორია და პირდაპირ უწოდა სახელმწიფო დეპარტამენტმა ომს, რომელიც ახლა მიმდინარეობს, პუტინის უსამართლო ომი, რომელსაც ეწინააღმდეგება რუსი ხალხის ნაწილი, რომელსაც ამის გამო ვლადიმერ პუტინი სჯის. ასევე რაც შეეხება სანქციებს, იქ იქნა ამერიკელი ჟურნალისტებისგან დასმული კითხვა, რამდენად აქვს ეფექტები იმ სანქციებს, რომელიც დააწესა შეერთებულმა შტატებმა. მან თქვა, რომ კიდევ 10 რუსული ბანკის ანგარიშები გაიყინა, 50% სტრატეგიული საქონლის იმპორტისა რუსეთის იმპორტზე საუბარი დაიბლოკა, სანქციები კიდევ უფრო გამკაცრდება, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე ამ სანქციებს აქვს თავისი გავლენა. და ფრაზა, რომელიც განსაკუთრებით ყურადსაღებია, ვცდილობთ ამ ომის მაქსიმალურად სწრაფად გაყინვას და გაჩერებას. კი ბატონო, და